დაუბრუნდით პირდაპირ ეთერში გადაცემის სტუმრებთან ერთად ავერსის კლინიკის გენერალური დირექტორი ბატონი დიმიტრი ჯორბენაძე და ამავე კლინიკის ექიმი ექოსკოპისტი ქალბატონი ეკა ლაფაჩიშვილი გვეწვევნა სტუდიაში. მოგესალმებით. მადლობა მოგახსენეთ ჩვენთან მოგზაურობისთვის. სასიამოვნო სიახლის შესახებ უნდა ვისაუბროთ ჩვენ და იმ ტელემაყურებელმა, რომელმაც არ იცის, ჩვენ გადაცემის დასაწყისშიც აღვნიშნეთ. ავერსის კლინიკაში დაინერგა ექოსკოპიის 4D აპარატი, რომელიც ჩვენ როგორც ვიცით, მსოფლიოში სულ ახალი გამოცემულია სამედიცინო ბაზარზე, ეს თვარსუდების ზაფხულის თვეში გამოიცა და ავერსის კლინიკამ უკვე მოახერხა ის, რომ სამი აპარატი შეეძინა და ამ აპარატზე მუშაობს. პირველ რიგში მინდა გკითხოთ, მინდა მოგილოცოთ ეს ამბავი და მინდა გკითხოთ, რითია გამორჩეული 4D აპარატი? ზოგადად 4D ეხოსკოპია სიახლეს არ წარმოადგენს სამედიცინო ბაზარზე, დიდი ხანია არსებობს, რამოდენიმე წელია უკვე, მაგრამ ეს ტექნოლოგია იხვეწება და უკვე დამოკიდებულია იმაზე, რამდენად მაღალ ხარისხიან გარჩევადობას იძლევა. ეხოსკოპიაში მთავარი არის გარჩევადობა, როგორი ხარისხის სურათს ვიღებთ და რამდენად აქვს ექიმ შესაძლებლობა, რომ დაინახოს ყველა ნიუანსი, რამდენად ზუსტი არის მისი დიაგნოზი, ამაზე არის ყველაფერი დამოკიდებული და სწორედ აი ეს დახვეწა მიმდინარეობდა წლების განმავლობაში და პრაქტიკულად General Electric-მა გამოუშვა ეს ახალი აპარატი Volsoni 10, რომელიც აი მართლაც რევოლუციურია ამ მიმართულებით და განსხვავდება სხვა წინამორბედი აპარატებისგან იმითი, რომ ძალიან მაღალი გარჩევადობის საშუალება აქვს და მას აქვს ძალიან დახვეწილი პროგრამული უზრუნველყოფა. ალბათ უფრო სრულყოფილად ამაზე ეკაგესაუბრებათ, მისი პროგრამატივა ესა და ასე. სწორედ ეს შეკითხვა მინდა დავუსვა ქალბატონ ეკას. აი თქვათ, ჩვენ ოთხშაბათობით იცის ჩვენ ერთგულმა ტელემაყურებელმა, რომ სამედიცინო სფეროს უთმობთ ხოლმე ეთერს და არაერთხელ გვისაუბრია თქვენი პროფილის ექიმებთან ამ თემებზე და მე თქვენ მინდა გითხოთ, რა კი ამ ახალ აპარატზე ვსაუბრობთ. არსებობს მთელი რიგი დაავადებები, ვთქვათ, რომელიც ვთქვათ, აი წლების წინ რთული იყო მისი დადგენა, ვთქვათ, ადრეულ ჩანასახშივე, ხო? თუ სწორად ვამბობ, რა ვიცი, როგორც ქვია ამ სამედიცინო ენაზე. აი დღეს რა უფრო გასაგები რო იყოს მაყურებლისთვის, რა დარღვევების გამოვლენის შესაძლებლობას იძლევა ფეხმძიმობის პირველივე ტრიმესტრში, სწორად ვამბობ, აი ეს აპარატი. რა საფრთხებს გვაცილებს თავიდან? ულტრავგერითი დიაგნოსტიკა დღესდღეობით ნამდვილად არის არაინვაზიური პრენატალური დიაგნოსტიკის ყველაზე წამყვანი, ყველაზე უფრო ნატიური და ყველაზე უფრო ინფორმატიული საშუალება. დიდი ხანია რა საკვირველია, არის უბრალოდ ტექნოლოგიების განვითარებასთან ერთად და დახვეწასთან ერთად შესაძლებლობები დიაგნოსტიკური იზრდება. კონკრეტულად ეს ექოსკოპი, რომელზეც ახლა ჩვენ საუბრობთ, ეს არის General Electric-ის ბოლო, ყველაზე თანამედროვე და ყველაზე სრულყოფილი პროდუქტი, Volsoni 10, რომელიც აეწყო თლიანად აპარატის როეთ ახალი ტექნოლოგიით, აღიჭურვა ინოვაციური სამედიცინო სონოგრაფიული პროგრამებით და ფიზიკური პარამეტრები ძალიან დაიხვეწა და განახლდა ეს მეტი სიჩქარე ულტრავგერითის ხივის, უკეთესი პენეტრაცია, მაღალი გამავლობა, სიმკვეთრე ველის გაფართოვდა და ასე შემდეგ, ჯამში რაც გვაძლევს მაღალი დონის გამოსახულებას. მაღალი დონის გამოსახულება ექიმისთვის, ნუ პრაქტიკულად პირველი არის, რაც ჩვენ გვესაჭიროება, იმიტომ რომ ზრდის დიაგნოსტიკურ საშუალებებს და ამასთან ერთად ეს დაგეგმილი განახლებული 3-4 განზომილებიანი მოცულობითი ეკოსკანირებაც ნაადრევად კეთდება უფრო შედარებით პირველი ტრიმესტრიდანვე, როდესაც მაგას ჩვენ ხმარობდით უფრო მოგვიანებით და ძირითადად სიმართლე გითხრათ, აქამდე აქცენტი მაინც მეტად იყო ნაყოფის ვიზუალზე. ეს რა საკურველია, არაჩვეულებრივია მისი გაცნობა. დიახ, ეს ძალიან დიდი ემოცია, იქ მას მოყვება ფერადი ფოტოსურათი, ვიდეო ჩანაწერი და ასე შემდეგ. რამდენ ვინახავ ამ ფოტოებს? ძალიან ძალიან ემოციურია მართლა. ნამდვილად, უბრალოდ პირველ ტრიმესტრში მთელი რიგი პათოლოგიების, თავის ტვინის ფორმირებიდან დაწყებული, კუნთების, ძვლების ფორმირებიდან დაწყებული, შესაძლებელია უკვე დავიწყოთ მონიტორინგი. ყველა ორსულობის ყველა ვადაზე არის განსაკუთრებული აუცილებლობები, რომელსაც ექიმი ყურადღებას აქცევს და ითვალისწინებს და მის გამოკვლევას ახდენს და მასზე ამახვილებს ყურადღებას. უბრალოდ დიაგნოსტიკამ გადაიწია უფრო ადრე და შესაძლებლობები ტექნიკური ძალიან
ადვილი და ხელმისაწვდომი და უფრო ეფექტურია, ვიდრე აქამდე ქონდა. აი ჩვენ ვიზუალზე ვისაუბრეთ და ჩვენ ვთხოვოთ ჩვენს რეჟისორს, გვაქვს საშუალება ვაჩვენოთ ჩვენს ტელემაყურებელს, ნამდვილად ძალიან ემოციურია დავით ახმები გიორგის, ალბათ ის რომ მუცელში რომ შვილი რომელიც არ ყავს ნანახი ასეთი კარგი გამოსახულებით ნახულობ. ეს ჩვენი აპარატია, ჩვენი პაციენტია. ეს პატარა სულ არის 10-11 კვირის ორსულობა. რა საინტერესოა. ესეც იგივე. ძალიან კარგი გასარჩევია ახლა სახის ნაკვთებიც და. კი, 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 კი. ხო, ესე იგი მე ეს ყველაფერი განვიცადე სამ წელიწადის წინ, შესაბამისად ახალ პრო გაცილებით დახვეწილი ყოფილა ეს. და ნუ ჩადიარა, სულ მოტივაცია გაგაჩნიათ რო კიდე. კიდევ ერთი ღირსება ამ აპარატის. აბა, ხედავ. ქავტოიკა, ისე თქვენთან დავსვამ შეკითხვას, აი ხშირად მსმენია არაერთგვაროვანი შეფასება და დამოკიდებულება საზოგადოების მხრიდან, რომ ნუ ყოველში რაღაც გარკვეულ ნაწილში რომ თითქოს ხშირი ეკოსკოპია უარყოფით გავლენას შესაძლოა ახდენდეს ნაყოფზე. აი მე მინდა გთხოვოთ, რომ კიდევ ერთხელ გააქარწყლოთ ეს შეხედულება, არის თუ არა ეს საშიში რეალური? არის, გარკვეულწილად, იცით რა მოტივით? ორსულობის ყველა ვადაზე, როგორც წეგანაც მოგახსენეთ, ხდება სკრინინგულად აუცილებელი გამკვლევის ჩატარება. ეს არის სანაყოფე პარკის საშუალოსნო ზღრუში მოხვედრიდან ნაყოფის ახალშობილის დაბადებამდე, მაგრამ ეს ხდება გარკვეული თანმიმდევრობით, ექიმის დანიშნულების მიხედვით, ორსულობის იმ ვადებზე, როცა ეს აუცილებელია. ნუ არიან, არის ეს ძალიან ხშირად ხდება, რომ მისის ვილის მიხედვით ორსული ყოველ კვირაში ერთხელ, ათ დღეში ერთხელ სხვადასხვა კლინიკაში იმისთვის რომ ნახოს მაგალითად მამას მოენატრა და მოკიდეს მოიღეს ხო ამის მომხრე არავარც ნამდვილად, თუმცა უარყოფითი ზეგავლენა ნამდვილად არანაირად არ დაფიქსირებულა პირიქით, უკიდურესად რთულ შემთხვევებში და რთულად სადიაგნოსტიკო შემთხვევებში წკეთდება რასაკვირველია ეს გამოკვლევა, უბრალოდ ექიმის დანიშნულების და აუცილებლობის გათვალისწინებით. ბატონ დიმინო აღარ გასწი მე მგონი და ჩავჩერდები. ბატონ დიმიტრის მინდა ვკითხო, აისახება თუ არა თქვათ აი ეს ტექნიკის განვითარება მოსახლეობისთვის თქვათ ფასზე, ანუ რამდენად ხელმისაწვდომია თქვათ ნებისმიერი თქვათ სოციალური ფენის ადამიანისთვის, რომ ისარგებლოს აი ამ 4D აპარატით. ჩვენი ზოგადად კომპანიის პოლიტიკა, ბატონი პაატას პოლიტიკა მიმართულია იმისკენ, რომ ნებისმიერი ინოვაცია, რაც დაენერგება ავერსის კლინიკაში, იყოს ხელმისაწვდომი პაციენტებისთვის. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ დაახლოებით ორჯერ უფრო ძვირი ღირს ეს აპარატი მწინამორბედ აპარატებზე, რომლებიც ჩვენ უკვე შევცვალეთ, მიუხედავად ამისა ფასი არ შეცვლა. ამასთან გასათვალისწინებელია, ვითვალისწინებთ იმასაც, რომ თუ 4D ეხოსკოპია ადრე ითვლებოდა ჩვეულებრივად როგორც თვით ვიზუალიზაციისთვის მხოლოდ აი ეს გამოკვლევის ეს ნაწილი, დღეს უკვე ის გაიდლაინში არის შეტანილი და აუცილებლად ითვლება, რეკომენდირებულია რომ ყველა ორსულმა ჩაიტაროს ეს კვლევა 4D რეჟიმში. ახედან გამომდინარე ესეთ პირობებში ჩვენ რა თქმა უნდა არ მიცემთ ჩვენ თავს უფლებას რომ გავაძვიროთ, მიუხედავად იმისა რომ სიახლეები ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ხელმებრივია ну იმ ფონზე რაც თქვათ რა ფონიც არის სოციალურად ჩვენს ქვეყანაში და ყოველთვის ხო ხელმისაწვდომი. და ავერსის კლინიკაში მოქმედებს ასევე საყოველთაო ჯანდაცვაც, ასე რომ ფეხს წყობს ამ კუთხით. ბატონ დიმიტრი, მე მინდა შეგეკითხოთ, ავერსის კლინიკაში ჩვენ გვსმენია რომ როცა რაღაცა სამედიცინო ბაზარზე რაღაცა წისვა, ტექნოლოგიური რად იხვეწება აპარატურა, ავერსის კლინიკა ყოველთვის ცდილობს რომ შეძლოს და შეიძინოს აპარატი. მე ძალიან ბევრი გამიგია შემთხვევა, როდესაც ადამიანი ამბობს რომ აი ავერსის კლინიკაში უნდა წავიდე, იმიტომ რომ იქ არის ეს აპარატი. კონკრეტულად ეს 4D-ზეც რო ავიღოთ, მე როგორც ვიცი, საქართველოში მხოლოდ თქვენთან არის ეს სამი აპარატი, თუ შეცდომას ზოგადად 4D არ არის მარტო ჩვენთან, ჩვენს ქონდა 4D. რა თქმა უნდა, აი ეს თაობა რომელიც გამოვიდა, ეს კი მარტო ჩვენთან არის. და თვარცდები ამიერკავკასიაში. გია, ამიერკავკასიაში ჯერ არ არის გაგედული და სოფლიოშიც მხოლოდ სამყარო კლინიკებში ჯერჯერობით ვერც მოასწრეს გადაიარაღება. ახლა ჩვენ 2000 ცენტრალური ფილიალი გაიხსნა 2008 წელს, ზოგადად ავერსის კლინიკის პირველი ფილიალი გაიხსნა მარნეულში 2007 წელს. ამის შემდეგ უკვე მესამე თაობის ეხოსკოპია, რომლებიც გამოუცხადეთ.
რაღაც გარკვეული პერიოდის შემდეგ თავიდან ჰქონდა HD 11 Philips-ის, შემდეგ უკვე 2011 9 წელში თუ არ ვსწრები უკვე გადავეარაგეთ და ვიყიდეთ IU22 ის Philips-ის საკმაოდ მაღალი დონე ითვლებოდა იმ დროს და დღეს ყველაზე მაღალ მიღწევად ეხოსკოპიაში განსაკუთრებით სამიანო ეხოსკოპიაში ითვლება ეს General Electric-ის Volson E10. და აი სწორედ ეს მინდოდა მეკითხა, რამდენად მნიშვნელოვანია თქვენი კლინიკისთვის, ავერსის კლინიკისთვის, რომ შეისწავლოს ზოგადად სოფლიოში სამედიცინო ბაზარი, ის გაეცნოს თანამედროვე მიღწევებს და ეცადოს რომ ჩვენს ქვეყანაში დანერგოს იგივე. ჩვენ ძალიან ბევრი ვიცით რომ ადამიანები, ჩვენი მოსახლეობა, საზოგადოების ძალიან დიდი ნაწილი განსაკუთრებული შემთხვევების დროს მიმართავენ უცხოეთის კლინიკებს, ჩადიან იქ და სპეციალურ გამოკვლევებს იტარებენ. აი თქვენ თუ ცდილობთ რომ იგივე ატმოსფერო შექმნათ საქართველოში, რომ ნაკლებ შემთხვევების დროს მოუხდეს პაციენტებს, ვთქვათ, ჩვენი ქვეყნის დატოვება იმისთვის, რომ რაღაც გამოკვლევა ჩაიტარონ. რა თქმა უნდა, პოლიტიკა და სტრატეგია ჩვენი იმისკენ არის მიმართული, რომ გაგვაჩნდეს ყველაზე თანამედროვე სამედიცინო აპარატურა. ყველაზე თანამედროვე სამედიცინო აპარატურა და კვალიფიციური ექიმი სპეციალისტი უკვე არის იმის გარანტია და პაციენტს აძლევს იმის საშუალებას, რომ აღარ დატოვოს ქვეყანა, აღარ გადაიხადოს ზედმეტი ხარჯები გზასთან დაკავშირებული და ჩაიტაროს საქართველოში ეს გამოკვლევა თუ მკურნალობა. ამისკენ არის ჩვენი მიზანსრაფო მართული, სწორედ როდესაც ეს აპარატები ვიყიდეთ, ერთი ტრენინგი დაგეგმილი უკვე ჩატარდა აპარატების მოწოდების დროს, იანვრის ბოლოს საკმაოდ დიდი კონგრესი გეგმავთ, სადაც ისე უცხოელი სპეციალისტები ჩამოვლენ და ეს ტრენინგი ჩატარდება და ეს კონგრესი მიეძღვნება არა მარტო ჩვენი ექიმებს, არამედ მთელი ქვეყნის მასშტაბით ულტრასონოგრაფებს მოვიწვევთ და გავაცნობთ იმ სიახლეებს, რაც ამ სფეროში არის. ჩვენი მიზანია, ხშირად მეკითხებიან, რომ აი მხოლოდ აპარატურა საკმარისია თუ არა. მაღალი დონის აპარატურა ექიმს აძლევს საშუალებას, მაგრამ მაღალი დონის ექიმს აძლევს იმის საშუალებას, რომ იყოს მისი დიაგნოზი იყოს ზუსტი. ანუ შესაბამისი კადრიც უნდა იყოს, რომ თავისთავად ხარია. ამიტომ როდესაც არის მაღალკვალიფიციური სამედიცინო პერსონალი და არის თანამედროვე ტექნოლოგიები, უახლოესი ტექნოლოგიები, ეს არის უკვე სწორი დიაგნოზის და სწორი მკურნალობის გარანტია. ჩვენ ამ თემას კიდევ ვიბრუნდებით, უბრალოდ სარგებლობთ იმ შემთხვევით, რომ რადიოლოგია სტუდიაში და მინდა ვკითხო, იმიტომ რომ ძალიან ბევრი რამ კეთდება, ანუ არ არის ეს საკმარისი, მაგრამ კარგია ის, რომ ჩვენ საზოგადოებაში შეინიშნება ტენდენცია იმისკენ, რომ ჩვენ ყველამ რაღაცნაირად ხელი შეუწყოთ ჩვენი დემოგრაფიული პრობლემის დაძლევას. და ამაში ალბათ ლომისწვლილი მიუძღვის კლინიკებსაც, ხო, რას გულისხმობ? ანუ ადრე იყო ძალიან დიდი პროცენტი და მაჩვენებელი იმისა, რომ კეთდებოდა უამრავი აბორტი, ნუ სტატისტიკის მიღმა კიდევ იქ შავხრელებზეც იყო საუბარი და კაცმა არ ვიცით რა ხდებოდა. დღეს რა სიტუაცია, ანუ ახლოს არის ჩემი შეკითხვა თემას, არასდროს ვაუბრებთ, იმიტომ რომ ეს ტექნიკური მიღწევა თავის სიკეთეებთან ერთად რაღაცა უკუჩვენებასაც იძლევა მავანთათვის, ხო? აი მაგალითად ცნობილი ამბავი იყო განსაკუთრებით ჩვენს ქვეყანაში, ну ახლა მამებისთვის რატომღაც არ ვიცი ეს როდის გაჩნდა და რატომ ესეთი აზროვნება, რომ სასურველია ბიჭი და გოგო რაღაცნაირად ითვლებოდა. ამ პირიქით ვის როგორ? ანუ სქესის დადგენის შემთხვევაში ხშირად მიმართავდნენ აბორტს წყვილები. რა შემთხვევა შეგძლოთ გითხრათ დღეს? არის თუ არა ისევ ეს პრობლემა, ან შემცირდა თუ არა პროცენტულად? აბორტს რაც შეეხება, აბერსის კლინიკაში აბორტი მიმდინარე პროგრესულ ორსულობაზე არ ტარდება, კატეგორიულად გამორიცხულია, გარდა ჩვენებისა, როდესაც შეწყვეტილი ორსულობაა და ეს აუცილებელია ორსული ქალის ჯანმრთელობისთვის, სხვა შემთხვევაში მსგავსი ფაქტები ჩვენთან არ არსებობს. რაც შეეხება სქესის დადგენის მომენტს, ეს სიმართლე გითხრათ ხშირია, რასაკვირველია ხშირია. მოდიან ეს ორსულობის პატარა ვადებზე 11-12 კვირა და ეთხოვენ, ვიცით, მე პირადად ჩემი მუშაობის პრაქტიკა და
სტილი ასეთია, რომ ამ შემთხვევაში ვცდილობთ თავი შევიკავოთ, თუ შევატყო ბორცულს, რომ გამიზნული არის სქესი, განსაზღვროს მხოლოდ იმ გაგებით, რამდენად მას აწყობს ეს სქესი და ამის მიხედვით გადაწყვიტო შეინარჩუნებს თუ არა ის ნამდვილს. ეს ამიტომ რაც პროგრამ ვეტყვით მასეც ასეთ დროს სქესი შეგვიძლია არც უთხრათ თავი შევიკავოთ. ხო, საერთოდ თუ არ გაიგებს, აი ჩემი გამოცდილება თქვენ პირველ შულზე ვიცოდი მაინტერესებდა და მეორე შულზე შეგნებულად არ ვიცოდით არც ერთი წუთი. ორ ბატონო? თუმცა ამ საფრთხის წინაშე შედარება. ხო, მაგრამ აი მაინც რაღაცა ნუ შედარებისთვის ვამბობ, უფრო ისეთი მოლოდინია და საინტერესო პროცესია, აი ვინ იქნება და შეიძლება გეუბნებიათ, რომ თუ შეიძლება სქესი არ გაგვემხელოთ, არ შეიძლება კონკრეტოდ ასეთი თვითონვე ამბობენ ხოლმე. არის შესაძაც აბსურდულად. კი, როგორ არა, რასაკვირველია, ხშირად თქონია ასეთი შემთხვევები. სიმართლე გითხრათ, იშვიათია, გამიზნულად ის რომ ჩვენთან დადიან ორსლობის მცირე ვადებზე, ძალიან იშვიათად არის, თუმცა შემთხვევები ყოფილა სქესის მხოლოდ სქესის განსაზღვრის მიზნით პირველ ტრიმესტრში ჩატარებული სამიანი. აი ჩვენ ნახულობთ კადრებს ახლა და ისეთი კარგები არიან, ვფიქრობ არც ერთმა წვილმა არ უნდა დაუშვას. აბა, მithumetes ამას რო ნახავ, აი რა უცნაურია რა, ამის მერე როგორ უნდა გაგიჩნდეს ადამიანს სურვილი, რომ მსგავსი რა მოიმოქმედო. თუ შეიძლება და დავამატო, ჩვენ აქცენტი რასაკვირველი ამჯერად გავაკეთეთ 3-4 ზომილებიან ეკოსკანირებაზე, მაგრამ ეს ეკოსკოპი თანაბრად წარმატებულია ორგანთა ყველა სისტემის გამოკვლევაში. აქ მხოლოდ არ არის მეანობა გინეკოლოგი, ჩვენ საუბრობთ მეანობაზე. ასეთივე წარმატებულია გინეკოლოგიაში. პრაქტიკულად მოიაზრება ქალთა ჯანმრთელობის სფეროში ультраთანამედროვე პლატფორმად. გინეკოლოგიური კვლევები, რეპროდუქციული კვლევები, ფოლიკულომეტრია ტარდება ფერად რეჟიმში, რაც ზრდის გარჩევადობას ფოლიკულების და ასე შემდეგ თელი რიგი პრობლემა, მაგრამ ასევე ორგანოთა ყველა დანარჩენი სისტემები, რაც ტარდება, იმიტომ რომ აი ეს პარამეტრები, რაც მე თქვენ წეგან ჩამოგითვალეთ, ზოგადად დახვეწილი არქიტექტურა და ეს ультраბგერთის სხივისის გამავლობა და ეს ზოგადად ზრდის ხარისხს და ასევე თანაბარი მუცლისღლის ორგანოები იქნება თუ საშარდე სისტემა პერიფერიულად მდებარე ორგანოებისთვის. არის ელასტომეტრის ფუნქცია, რომელიც წარმონაქმნების სიმკვრივის განსაზღვრის შესაძლებლობას იძლევა უფრო მეტად, ვიდრე მას ჩვენ ჩაოლებრივ ორგანზომიერებიან რეჟიმში ვაკეთებთ. დიახ, ასე რომ ეს არის უბრალოდ განახლებული, დახვეწილი, მოდერნიზებული ახალი ექოსკოპი ვოლუსონის, რომელიც მან შექმნა ბოლო, რაც არის მის წარმოებაში. რომელიც გარჩევადობაც არის. დიახ, რა ზრდის ექიმის შესაძლებლობებს და რა ზრდის დიაგნოსტიკურ ღირებულებს. ქალბატონო ეკა, მინდა გკითხოთ, აი ჩვენ ვისაუბრეთ ბატონმა დიმიტრიმაც აღნიშნა, რომ კვალიფიციური კადრი საჭიროა ტექნოლოგიის დახვეწასთან და ახალ ტექნოლოგიის მიღებასთან ერთად, ხო? თქვენ თუ დაგჭირდათ ეს განსხვავებულად სამუშაო თუ არის და ვთქვათ, რამდენად ჭირდება ექიმს, როდესაც ახალ აპარატურაზე უნდა დაიწყოს მუშაობა და კონკრეტულად ამ შემთხვევაში გკითხავთ, სპეციალური ტრენინგები გადამზადება, რომ აბსოლუტოდ შეისწავლოს თავიდან ბოლომდე აპარატი. ნებისმიერ ექიმ სონოგრაფისტს, ალბათ ნებისმიერ სამედიცინო აპარატურაზე, აი ესეთ უცებ რეჟიმში შეუძლია დაждდეს და ჩაატაროს გამოკვლევა. მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება არ იცნობდეს იმ აპარატს და ყველა რეჟიმში. Ну, რაღაც არის პრინციპი, მაგრამ ის, რასაც ჩვენ ახლა საუბრობთ, ის დახვეწილი ტექნოლოგიების, ინოვაციური სონოგრაფიული პროგრამები, რომლებიც ან არ იყო, ან იყო და განახლდა და იხვეწა, ესენი რასაკვირველია, საჭიროებს და დამატებით გადამზადებას ექიმების, რაც ჩავატარეთ კიდეთ, რაც იგეგმებით მება კიდეც და ზოგიერთი მათგანი კიდევაც არის ისეთი მათ შორის, რომლებიც დაინერგება და ჯერ კვლევის და შესწავლის სტადიაშიც არის. ქალბატონო ეკა, აი თქვათ წინამორბედ აპარატებზე როდესაც საუბრობდით, თუ იყო მაშინ თქვათ ისეთი თქვათ დაავადება ან ანომალია, რომ აპარატი არ გვაძლევდა ამის დადგენის საშუალებას და ეს აპარატი ამ ეტაპზე ვთქვათ გვაძლევს ამ საშუალებას. აი ესეთი რამე. ეცეთ როგორ ჩვენ სიმართლე გითხრათ, კონდა ყოველთვის საუკეთესო ეკოსკოპები, ბატონმა დიმიტრი მოგახსენათ ამის შესახებ. დიახ, ნამდვილად ამის წინამორბედიც ეს გახლავთ ფილიპსის IU-22. იმ დროს, როდესაც ჩვენ ეს შევიძინე 2009-ში, იყო ასევე მაშინ საუკეთესო, როგორც ახლა არის ეს ვოლუსონის ეს მოდელი. ასე რომ ჩვენ ამ ხრივ განებურებლები ვიყავით, რასაკვირველია, ყველაფერი დამოკიდებულია ექიმის მუშაობის სტილზე და გამოცდილებაზე. და იმ მომენტში ჩატარებულ გამოკვლევაზე, რას ყველა პრაქტიკულად დიაგნოსტირება ხდებოდა, უბრალოდ დიაგნოსტიკური შესაძლებლობები გაიზარდა. აი ასე შეგვიძლია ვთქვათ. აჰა. აი ჩვენ რო გავიგოთ დილეტანტების თემაზე. დიახ, ანუ ექიმისთვის უფრო არის რაღაცა გარკვეული პათოლოგიები, რომლებიც უფრო მეტად აღქმადია, უფრო ადვილად დასანახია და ასე შემდეგ.
Tore ise chuan echoskopebi aversis klinikas da zogadat aparatura mogexeneba talbat rom aqs umaglesi klasis namdila tsamqani და მე ვფიქრობ ეხოსკოპის აპარატს რაც შეეხება ამოვწურეთ ინფორმაცია და ვფიქრობ ჩვენ მოტელემაყურებელმა კარგად გაიგო რაზეა საუბარი და სურვილის შემთხვევაში ალბათ მიმართავენ კიდევაც ამ აპარატს და მინდა ბატონ დიმიტრის ვკითხო ბატონ დიმიტრი ზოგადად რა სიახლეებია აი ამ ეხოსკოპის აპარატს რო გავცდეთ და ტექნოლოგიურ წინსვლებს და მის დანერგვას კლინიკაში ზოგადად სამომავლო გეგმების შესახებ თუ შეგიძლიათ გითხრათ და გაგვაცნოთ რა თქმა უნდა, თქვენ ვბრძანეთ, რომ მუდმივად ვარ ჩვენ იმის ძიებაში, რომ რაც შეიძლება თანამედროვე მეთოდი მკურნალობის დაენერგოს საქართველოში, რომელიც საშუალებას მოგცემს ჩვენ, რომ პაციენტებს მივაწოდოთ მაღალხარისხიანი სამედიცინო მომსახურება, ამასთან პაციენტებს მისცემს იმის საშუალებას, რომ ის სამედიცინო მომსახურება, რასაც ისინი უცხოეთ ჩიტარებდნენ, ჩაიტარონ საქართველოში. მაგალითისთვის გეტყვით, 2014 წლის შემოდგომაზე დავნერგეთ და სრული დატვირთვით ამუშავდა 2015 წელს ესე იგი ნუკლეარული მედიცინის განყოფილება, როდესაც პაციენტები ფარისებრ ჯირკვალზე ოპერაციის შემდეგ იოდა-31-ის იზოტოპით სამკურნალოდ მიემგზავრებოდნენ უცხოეთში. ეს დაინერგა საქართველოში უკვე და საკმაოდ დიდი დატვირთვა აქვს. როგორც ქართველი პაციენტებიდან, ასევე საკმაოდ დატვირთული არის ჩვენი მეზობელი ქვეყნებიდან. რამდენი ხარჯი ჭირდება რა ამ დროს? კი, რა თქმა უნდა. რამდენი ხარჯის გარდა სტრესია, როდესაც შენ მომსახურებას იტარებ უცხოეთში, ახლობელი არ აკავს, ახლობელთან ერთად წასვლა კიდევ უფრო ზრდის ხარჯებს, როდესაც შენს ქვეყანაში ქართველ ექიმებთან შენ მშობლიურ ენაზე მოსაუბრე პერსონალთან ერთად იქეთებ ამას, რა თქმა უნდა, ბევრად უფრო კომფორტულია. ბატონ დიმიტრი ქავტონოეკა, რა კი დღესასწაული გვიახლოვდება, ვცდილობთ ხოლმე რომ კარგი განწყობა იყოს ჩვენ სირგლი და ცოტაოდენი იუმორი შემოვიტანოთ ახლა ჩვენ საუბარში, მართალია საინტერესო სერიოზულ თემაზე ვსაუბრობდით. ბატონ დიმიტრი ქავტონოეკა, დამეთანხმებით რომ ბევრი მამალი დაიკოლება ამ საახალწლოთ, არა, იმ სხვა თუ ფრინველებთან ერთად ალბათ საცივი ყველა ოჯახში მომზადდება, თუმცა ეჭვმეპარება რომ ოქროს მამალი რომ ყავდეს ან კონდეს ვინმე დაკლას. აი ეს არის ის ჯილდო, რომელიც თქვენს გადმოგეცათ, ხო? ხოში, სხვათა შორის. აი ამ ოქროს მამალს გულისხმობდი. გილოცავთ. მოდი, ორი სიტყვით ვთქვათ, მე ვთქვათ კი, გუშინ კლუბ ტრიუმფში გამართა ჯორჯიან არტ ჰოლდინგის დაჯილდოების ცერემონიალი სოფლის მაშენებელი 2015 უკვე, რომელსაც უკვე რამდენიმე წლის ისტორია აქვს, ეს ჯილდო ჩვენს ტელეკომპანია ერთსულოვნებასაც ერგო და მე დავაკვირდი, თქვენი წარმომადგენელიც იყო და ავერსსაც ერგო ეს ჯილდო. მამალი და ჩვენ ანუ ორივე კომპანიის წარმომადგენლები გახდით სოფლის მაშენებელი 2015. ამ ჯილდოს თქვენს გილოცავთ. დიდი მადლობა, წარმატებებს გისურვებთ. მადლობა რომ გამონახეთ, რომ დაიყავით ჩვენი სტუმრები. გილოცავთ წინასწარ ამდენ შობა. ბევრ გამოჯანმრთელებულ პაციენტს გისურვებთ. და ბევრ ახალშობილს. და ბევრ წარმატებას. ახალშობილი უამრავი, ბევრია. წარმატებებს გისურვებთ, მადლობა. ძალიან დიდი მადლობა. შევახსენებ ჩვენს ტელემაყურებელს ავერსის კლინიკის გენერალური დირექტორი ბატონი დიმიტრი ჯორბენაძე და ამავე კლინიკის ექიმი ექოსკოპისტი ქალბატონი ეკალ აფაჩიშვილი გვესაუბრებოდნენ პირდაპირ ეთერში.